პრემიერ-მინისტრი ეხმაურება ორი უნივერსიტეტის გაერთიანების ინიციატივას. ირაკლი კობახიძის განცხადებით, თბილისის სახელმწიფო და ტექნიკური უნივერსიტეტების გაერთიანება სისტემის ოპტიმიზაციას უზრუნველყოფს. მისივე თქმით, აღნიშნული ცვლილებები ქვეყანაში განათლების ხარისხის გაუმჯობესებისკენ არის მიმართული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა, რომელიც უზრუნველყოფს მთლიანობაში სისტემის ოპტიმიზაციას და რაც თავარია, ეს ყველაფერი მიმართულია იქითკენ, რომ გაუმჯობესდეს განათლების ხარისხი ჩვენს ქვეყანაში. თქვენ ყველას გახსოვთ, რომ თავის დროზე სერიოზული პრეტენზიები გვესმოდა ჩვენ განათლების სისტემის ფუნქციონირებასთან დაკავშირებით, მათ შორის ჩვენი ოპონენტები აცხადებდნენ იმას, რომ მაგალითად ჩვენი ახალგაზრდები ხშირად მიდიოდნენ საზღვარგარეთ იმის გამო, რომ საქართველოში არ იყო უზრუნველყოფილი უმაღლესი განათლების სათანადო ხარისხი. ჩვენ დავაანონსეთ განათლების რეფორმა და უცბად გაირკვა, რომ თურმე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ყოფილა ჰარვარდი, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი ყოფილა კემბრიჯი და ილიას უნივერსიტეტი ყოფილა ოქსფორდი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ეს კამპანია, რომელსაც ჩვენი ოპონენტები აწარმოებენ, არის ისევ და ისევ სიყალბეზე აგებული და ეს ყველაფერი მეტყველებს, რა თქმა უნდა, მათ სპეკულაციურ ბუნებას. რაც შეეხება კონკრეტულად ორი უნივერსიტეტის გაერთიანებას, უბრალოდ არც ერთი თქვენ შეგიძლიათ დააგვირდეთ დისკუსიას, არის მხოლოდ ზოგადი განცხადებები, არც ერთი კონკრეტული განცხადება იმასთან დაკავშირებით, თუ რა მინუსი შეიძლება ჰქონდეს ამ გაერთიანებას. პლუსი დადებითი მხარე არის უამრავი.